ძალანდობას ერთად დავამარცხოთ ოჯახში ძალადობა. სოლი ქმარზე 4 მშობელი შვილი თანამედროვე ევროპული სტანდარტების პოლიცია ჩემი პრიორიტეტია, მთელი ჩემი გუნდის პრიორიტეტია და ამას ჩვენ ვაკეთებთ. ევროკავშირის ფინანსური მხარდაჭერით მიმდინარე პროექტი შინაგან საქმეთა სამინისტროს ხელშეწყობა ოჯახის ძალადობის წინააღმდეგ ბრძოლაში ითვალისწინებს სხვადასხვა სახის აქტივობების ჩატარებას ოჯახის ძალადობის წინააღმდეგ მიმართულ თემატიკაზე. მათ შორის არის მულტიდისციპლინური შეხვედრები იმ უწყებების მონაწილეობით, რომლებთა უშუალო პასუხისმგებლობა და კომპეტენცია არის ოჯახის ძალადობის წინააღმდეგ ბრძოლა. გარდა ამისა, პროექტით გათვალისწინებულია ფართომასშტაბიანი სოციალური კამპანიის წარმოება და ეს კამპანიაც მიმდინარეა ძალანდობას არის კამპანიის სახელწოდება. კამპანიასთან ერთად ძალიან მნიშვნელოვანი როლი მედია ჩართულობის არის ასევე ერთ-ერთი სამიზნე აღნიშნული პროექტის და სწორედ ამ პროექტის ფარგლებში დღეს გამართა შეხვედრა მედიის წარმომადგენლებთან, სადაც საუბარი იყო ოჯახში ძალადობის საკითხებზე, კონკრეტულად კი ოჯახში ძალადობის თემატიკაზე, გაშუქებასთან არსებულ დილემებზე, პრობლემებზე და მასთან დაკავშირებულ შედეგებზე. თემაც აქტუალურია, თვითონ ფორმატი ძალიან მუშა, უშუალო გარემო, თან მითუმეტეს რომ იმის შესაძლებლობა ქონდა რომ უშუალოდ მინისტრისაგან მოგესმინა მოსაზრება ამ საკითხთან მიმართებაში, ამ კამპანიასთან დაკავშირებით, სამომავლო გეგმებთან დაკავშირებით, მე ვფიქრობ რომ ძალიან მნიშვნელოვანი წამოწყებაა და ძალიან კარგია რომ მედიის მოსაზრებებითაც ინტერესდება ამ შემთხვევაში სახელმწიფო სტრუქტურა და კითხულობს თქვათ მის მოსაზრებას და ურჩევს ჩვენ გავცვალეთ მოსაზრებები, ჩვენი პრაქტიკული მაგალითები განვიხილეთ და ძალიან ნაყოფიერი შეხვედრა ქონდა, მე ვფიქრობ. ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია ის საკითხი, რომელსაც ეს სემინარი მოიცავს, იმიტომ რომ ფაქტიურად ყოველდღურად გვიწევს ჩვენ მუშაობა ჟურნალისტებს ამ პრობლემაზე და რაც უფრო მეტი იქნება ინფორმაცია, თუნდაც ჩვენთვის როგორ უნდა დავიცვათ ყველა სტანდარტი, როგორ უნდა მოვახდინოთ თუნდაც პრევენცია ძალადობის, იქნება უკეთესი, იმიტომ რომ არასოდეს არ არის ცუდი, როცა იღებ მეტ ინფორმაციას. ფლებების დაცვის საკითხში სახელმწიფოც და მედიაც ერთად უსწავლა. როგორ უნდა მოვიქცეთ, როგორ უნდა გავაშუქოთ და როგორ დავიცვათ ერთმანეთის უფლებები. შეცდომები არის ორივე მხრიდან, იმიტომ რომ ვინც არ მუშაობს, ის შეცდომებსაც არ უშვებს. ამ კუთხით უფრო საინტერესოა ერთმანეთის აზრების გაზიარება.